კვარტალში კონკურენციის და მომხმარებლის დაცვის სააგენტოში შესული განაცხადების რაოდენობა 40%-ით გაიზარდა სააგენტოს ინფორმაციით. 3 თვეში მომხმარებლის უფლებების დაცვის მიმართულებით ჯამში 318 განაცხადი დაფიქსირდა. მომხმარებლის უფლებების დარღვევის გამო კი 13 მოვაჭრეს 13,500 ლარის ჯარიმა დაეკისრა. რაც შეეხება 2024 წელს, გასულ წელს მომხმარებელთა უფლებების დარღვევის 102 ფაქტი გამოვლინდა და დაკისრებული ვალდებულების შეუსრულებლობის გამო 56 მოვაჭრეს 92 საქმეზე 60,000 ლარი დაეკისრა. ამასთან მომხმარებლის სასარგებლოდ ანაზღაურდა დაახლოებით 600,000 ლარი. როგორი იყო კონკურენციის სააგენტოს საქმიანობა გასულ წელს და რა ტენდენციები იკვეთება უკვე 2025 წლის პირველ კვარტალში? ამ თემებზე სტუმართან, კონკურენციის და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს თავმჯდომარესთან ირაკლი ლექვინაძესთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით ირაკლი, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და ჩართვისთვის. მოდით დავიწყოთ მომხმარებლის უფლებების საკითხზე საუბარი. როგორც მოვისმინეთ, საკმაოდ აქტიური იყო გასული წელის მომართვენობის ნაწილშიც და წელსაც უკვე სამეთვის მონაცემებით დაახლოებით 40%-ით არის მომართვენობა გაზრდილი. რომ ვისაუბროთ ძირითადად რა ტენდენციები იკვეთება, რა სფეროებში და მიმართულებებით მოგმართავენ პრეტენზიებით მომხმარებლები და თქვენ მიერ მიღებული გადაწყვეტილებებიც როგორია? მადლობა დიდი შეკითხვისთვის, მოწვევისთვის. მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მომხმარებელთა უფლებების დაცვა ერთ-ერთი აქტიური მიმართულებაა ჩვენი სააგენტოს საქმიანობაში. თქვენც ახსენეთ უკვე, რომ დაახლოებით 40%-იანი ზრდა არის განაცხადების მიმართულებით. თუ პირველ კვარტალს 2025 წელს შევადარებთ 2024 წლის პირველ კვარტალს, მთლიანობაში 2024 წელს თითქმის გაორმაგებული იყო 2023 წელთან მიმართებაში მომხმარებლების მხრიდან აქტივობა. ეს პირველ რიგში გამოწვეულია იმით, რომ ბევრმა მომხმარებელმა იცის უკვე საკუთარი უფლებების შესახებ, უფრო მეტმა მომხმარებელმა და უფრო მეტი მომხმარებელი მოგმართავს სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში. თუ შევხედავთ სხვადასხვა ჭრილში აღნიშნულ საკითხებს, ყველაზე ალბათ დიდი რაოდენობით გადაწყვეტილებებში ჭარბობს პირობითი ვალდებულების შეთანხმება. ეს ნიშნავს, როდესაც მოვაჭრე მომხმარებელი და ჩვენ თანხმდებით, რომ შესწავლის პროცესში იქნება საკითხი ამოწურული, მომხმარებლის უფლება აღდგენილი და მოვაჭრე გაასწორებს საკუთარ სავაჭრო პოლიტიკას. ჯარიმები არც თუ ისე დიდი რაოდენობით არის და დარღვევის ფაქტები. მთლიანობაში ჩვენ ორიენტირებული ვართ იმაზე, რომ მოვაჭრე მაქსიმალურად კონდეს გონიურული დრო იმისთვის, რომ მომხმარებლის სამართლიანი პრეტენზია გაითვალისწინოს, აღადგინოს მისი უფლება და იმოქმედოს შესაბამისად, ამიტომ უკიდურეს შემთხვევაში ვიყენებთ ამ სასაქციო ზომებს. დაახლოებით 70% მოდის ონლაინ ვაჭრობის შემთხვევაში და ეს ტენდენცია არ შეცვლილა და ეს ლოგიკურიც და ბუნებრივიც არის. ძირითადად მომხმარებელი, რასაც ითხოვს, ეს არის თანხის უკან დაბრუნება, რადგანაც ნივთის მიღების შემდეგ ან გარკვეულ პერიოდის შემდეგ მას არ სურს ამ ნივთის დატოვება და ნივთის დაბრუნების შემდეგ სურს თანხის უკან დაბრუნება. მეორე პოზიციაზე მოთხოვნების კუთხეს თუ შევხედავთ ნაკლიანი ნივთის შეკეთება ან ნაკლიანი ნივთის უკან დაბრუნება, ასევე მიწოდებული საქონლის ვადის დაგვიანება და მსგავსი ტიპის საკითხები. თუ ინდუსტრიულ ჭრილში შევხედავთ, საყოფაცხოვრებო ნივთებით და ტანსაცმლით ვაჭრობა წამყვან პოზიციაზე და ყველაზე ხშირად ამ სფეროსთან დაკავშირებულ პრობლემატიკაზე მოგმართავენ და მეორე თემა ამ მიმართულებით არის ტრანსპორტი და დასაწყობება. ეს უკავშირდება ძირითადად ნივთების მიტანის სერვის ან გამოწერილი ნივთების დროულად მიწოდებას და მასთან დაკავშირებულ პრობლემატიკას. ტრადიციულად თბილისი ლიდერობს 80% განაცხადების არის თბილისიდან და ასევე კიდე ერთი ახალი სტატისტიკა, რაც ჩვენ წელს დავიწყეთ ამის დათვლა, დაახლოებით 67% არის ქალბატონები, რომლებიც მოგმართავენ პრობლემასთან დაკავშირებით. ასევე მინდა აღვნიშნო რამდენიმე აქტუალური საკითხი, რომელიც სტანდარტის სახით მივიღეთ წელს ჩვენ. პირველი ეს უკავშირდება ფასტაკლებებთან დაკავშირებული სტანდარტს, თუ როგორ უნდა იყოს ფასტაკლებების დროს მომხმარებლისთვის ინფორმაცია წარმოდგენილი და თქვენთვისაც ცნობილია, რომ საინ ფასი უნდა იყოს წარმოდგენილი, ფასტაკლებული, ფასტაკლებამდე ფასი და უდაბლესი ფასი და ეს ძირითადად ეხება ტანსაცმლის მაღაზიებს, რომ მომხმარებელი არ შევიდეს შეცდომაში ამ მიმართულებით. მეორე სტანდარტი, რაზეც გავამახვილებდი ყურადღებას, ეს არის მენიუში
კვების მენიუების სტანდარტი, სადაც ფასი უნდა იყოს სრულად წარმოდგენილი და არ უნდა იყოს დანაწევრებული, სადაც არის მაგალითად პროდუქტის ფასი, დამატებული ღირებულების თუ სხვადასხვა ტიპის გადასახდელების ფასი ცალ-ცალკე წარმოდგენილი, რადგანაც მომხმარებელი არ დაიბნეს და თანხა კონდეს რეალურად ზუსტად გათვლილი და წარმოდგენილი ამ მიმართულებით და მესამე ეს არის მიტანის სერვისის დროს ქართულ ენაზე კომუნიკაცია ეს ჩვენ წელს მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რადგანაც ძალიან ბევრი იყო და ხშირი იყო მომხმარებლის მხრიდან პრეტენზია, როდესაც მიტანის სერვისის დროს კომუნიკაცია არათუ ქართულ ენაზე, არამედ ინგლისურ ენაზეც კი იყო პრობლემა, ამიტომ ჩვენ ამ ტიპის კომპანიებს დავავალდებულეთ, რომ უზრუნველყონ შესაბამისი მომსახურება ქართულ ენაზე, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ მომხმარებელი ითხოვს ამ ენაზე ამ სერვისის მიწოდებას. აი ეს არის მოკლედ მომხმარებელთა მიმართულებას რაც შეეხება. მოდით სხვა თემებზეც რომ ვისაუბროთ, აი საწვავის ბაზართან დაკავშირებით შუალედური პირველი კვარტლის მონაცემები გამოაქვეყნეთ კონკურენციის სააგენტომ ზუსტად გუშინ და იქ აღნიშნული იყო, რომ წლის დასაწყისში ფასების ზრდა დაფიქსირდა, თუმცა შემდეგ მარტის პერიოდში კლება ვიხილეთ საწვავის ბაზარზე. აი დღევანდელი მდგომარეობით რა ვითარება არის საწვავის ბაზარზე, რამდენად შეგვიძლია მივიჩნიოთ, რომ კონკურენტული ვითარება ფიქსირდება და ასე თქვენ მითებული ქონდეთ, რომ შეიძლება კიდევ ველოდოთ ფასის კლებას ნავთობპროდუქტებზე. როგორი არის შეფასება ამ ნაწილში? ჩვენ შევაფასეთ პირველი კვარტლის ვითარება, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფასები არის ამ ეტაპზე სამართლიანი და ის შეესაბამება იმ ტენდენციებს, რომელიც გავლენას ახდენს საქართველოში საწვავის ფასის ფორმირებაზე, გერძოდ გულისხმობთ საერთაშორისო ფასებს და ადგილობრივი ვალუტის კურსის გავლენას, ეს არის მთავარი ფაქტორები, რომელიც ჩვენთან საწვავის ფასებს აყალიბებს. იანვარში ქონდა გარკვეულწილად ფასების ზრდას ადგილი და ეს აიხსნებოდა იმით, რომ თვითღირებულების იმპორტის თვითღირებულება იყო გაზრდილი და კომპანიების მოქმედებაც იყო შესაბამისი, თუმცა 1 თებერვლიდან 1 აპრილის ვითარებას თუ ავიღებთ და თუნდაც დღემდე არსებულ ვითარებას, აქ უკვე კლების ტენდენცია გვაქვს, კლების ტენდენცია უკავშირდება ასევე მსოფლიო ბაზარზე ფასების კლების თემას და ადგილობრივი ვალუტის გამყარების ტენდენციას. მკვეთრი კლება ფიქსირდებოდა მსოფლიო ბაზარზე, დაფიქსირდა აპრილში, შესაბამისად გაიაფებულ იმპორტზე ალბათ ეს თვის ბოლოდან უფრო მეტად აისახება და ვფიქრობთ, რომ მოკლევადიან ჭრილში, ანუ ეს არის დაახლოებით მაისის თვე, თუ ეს ფაქტორები დარჩა უცვლელი, რაც დღეს გვაქვს, კიდევ უნდა ველოდოთ დამატებით გარკვეულ კლებას ყველა ტიპის საწვავზე. ასევე მინდა გითხრათ, რომ მცირე ქსელებზე, რომლებიც მთლიან ბაზარზე დაახლოებით 35% ფარგლებში არიან წარმოდგენილი, ეს არის მცირე კომპანიების სეგმენტი, უკვე ეს კლება ასახულია და თუ შევხედავთ ფასების კონტრასტს ერთ და იგივე ტიპის საწვავზე, მაგალითად ბენზი რეგულარი ან დიზელი ან პრემიუმ ტიპის ბენზინი, სხვაობა მცირე ქსელებსა და მსხვილ ქსელებს შორის არის ამ ეტაპზე გაზრდილი და ეს სწორედ უკავშირდება იმას, რომ მცირე ქსელები ბევრად უფრო მოქნილები არიან ფასების კლების კონტექსტში, თუმცა ვთვლით, რომ არაგებიდან გამომდინარე მსხვილი ქსელებიც ამ ფაქტორების გავლენით ფასების კლებას შესაბამისადაც ასახავენ. მთლიანობაში ჩვენ შევხედოთ პირველ კვარტალს, ასევე 2024 წლის მონაცემებსაც, რაც ჩვენ ანგარიშია წარმოდგენილი, ბაზარი არის კონკურენტული და ფასები არის სამართლიანი, რასაც ჩვენ უყურებთ შეფასების კუთხით საავტომობილო საწვავის ბაზარზე და ჩვენ ვაგრძელებთ მონიტორინგს ამ მიმართულებით, რადგანაც გქონდეს შეფასებები კონკურენციის თვალსაზრისით აღნიშნულ ბაზარზე. კიდევ ერთ თემაზე მინდა რომ საუბარი მოვასწროთ, ირაკლი, ეს არის შეიძლება ითქვას, რომ წლების განმავლობაში პრობლემად იდენტიფიცირდებოდა FMCG სექტორში და ამაზე თქვენთანაც იყო საუბარი 2024 წლის საქმიანობის შემაჯამებელ ანგარიში, რომ წლიდან წლამდე ის გადასახადები იქნება, ეს cashback-ები, რეტრობონუსი თუ ასე შემდეგ მზარდი არის, რომელსაც მიმწოდებლები და დისტრიბუტორები, ასევე მწარმოებლები უხდიან სავაჭრო ქსელებს. აი ამ მიმართებაში თავად მიმწოდებლებით საუბრობენ არაერთი წელი, რომ ეს პრობლემაა და ფასებს ზრდის საბოლოო დახსნე მომხმარებლისთვის. თქვენს ანგარიშიც ეს საკითხი მოხვდა. აი აქედან გამომდინარე, ხედავს თუ არა ამ ეტაპზე კონკურენციის სააგენტო, როგორც ეს გასულ წლებში იყო ამაზე საუბარი და პერიოდში, რომ რაიმე მარეგულირებელი ნორმები ან რეგულაციები არის შემოსატანი ბაზარზე თუ ჯერჯერობით არ ხედავთ ამის საჭიროებას, საინტერესო ეს ამაზეც რომ ვისაუბროთ.
რიტეილის და FMCG-ის ბაზარი არის ჩვენი მონიტორინგის ქვეშ და შესაბამისად ის ასახულია 2024 წლის ანგარიშში. ჩვენი დღევანდელი შეფასებით ჩვენ ხედავთ ამ ბაზარზე დინამიურ განვითარებას, ეს ნიშნავს, რომ კომპანიები ვითარდებიან, გულისხმობ ორგანიზებულ ქსელებს, ხდება ასევე შეინიშნება გამსხვილების ტენდენცია და თუ გასული წლის კონცენტრაციებს ნახავთ მაგალითად თუნდაც 2025 წლის პირველ კვარტალს FMCG სექტორში გამსხვილების მაჩვენებლები და ეს кейსები პირველ პოზიციაზეა, ეს ნიშნავს, რომ ეს ბაზარი დინამიურად ვითარდება. ამის მიუხედავად ჩვენ ეს ბაზარი შეფასებული გვაქვს დაახლოებით 14 მილიარდიან ბაზრად და აქვს ჩვენი მეთოდიკა თუ როგორ ვაფასებთ მთლიანობაში ამ ბაზარს. ამ ბაზარზე უმსხვილესი კომპანიის წილი თუ შევხედავთ ბოლო მონაცემებს არის დაახლოებით 18%-ის ფარგლებში, სამი მსხვილი კომპანიის წილი არის დაახლოებით 32%-ის ფარგლებში, 5 მსხვილი კომპანიის წილი არის დაახლოებით 40%-მდე და თუ 10 მსხვილ კომპანიას შევხედავთ დაახლოებით 56%-იანი მაჩვენებელი გვაქვს. ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ბაზარზე ჩვენ დომინანტი ეკონომიკური აგენტი არ გვყავს, არც ჯგუფურად და არც ინდივიდუალურად. შესაბამისად კონკურენცია ამ ქსელებს შორის რეალურად არსებობს, თუმცა ასევე ჩვენ ანგარიში ვამბობთ იმასაც, რომ გარკვეული ძალაუფლება ამ კომპანიებს იმპორტიორებთან და მიმწოდებლებთან მიმართებაში მათ გააჩნიათ და ეს თუნდაც ასახულია იმაში, რომ თუ ბოლო 3 წლიან დინამიკას შევხედავთ, თუ როგორ იზრდებოდა ამ მარკეტებში და ქსელებში შესვლის დანახარჯები, მას აქვს მზარდი ტენდენცია. ჩვენ ამ ბაზრის მონიტორინგს ვაგრძელებთ, ჯერჯერობით რაიმე დასკვნაზე ან რეკომენდაციაზე საუბარი ჩვენს მონიტორინგში არ არის, რომელიც პირობითად იტყოდა რა ტიპის რეგულაცია მიმართულებით საჭირო, თუმცა რაიმე კონკურენციის კანონმდებლობასთან შეუთავსებელი მოქმედება ან პროცესი გამომდინარე ამ საბაზრო წილებიდან და ამ მოცემულობიდან, რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს, რეალურად არ ფიქსირდება. ამიტომ ჩვენ ვაგრძელებთ მონიტორინგს და ბუნებრივია თუ დავინახავთ მსგავსი ტიპის მოქმედებებს რომელიმე ეკონომიკური აგენტის მხრიდან შესაბამისი რეაგირებაც ამ მიმართულებით გვექნება. თუმცა კიდევ ერთხელ ვადასტურებთ, რომ გარკვეული პრობლემატიკა, რომელიც წამოჭრილია ამ ორ ინდუსტრიას შორის დისკუსიის საკითხებში, ეს ბუნებრივია არსებობს და ეს დისკუსია უკავშირდება ძალიან ბევრ და მრავალხმრებ საკითხებს, რომელიც საბოლოო ჯამში შეიძლება გარკვეულ გავლენას ახდენდეს ფასებს. ირაკლი, ჩვენი საუბრის ბოლოს ცოტა დრო გვჩება. მინდა რომ წლევანდელი გეგმები როგორ იქნება კონკურენციის სააგენტოსი, ამაზეც ვისაუბროთ, რომელი ბაზრების მონიტორინგს გააგრძელებთ, რომელიმე ბაზარზე მოკვლევის დაწყება ხომ არის გეგმება და ზოგადად აი როგორ იქნება შემდეგი თვეებში სააგენტოს საქმიანობა სხვა ბაზრების მიმართულებით. თუ კონკურენციის ნაწილს შევხედავთ, აქ მოკვლევა ჩვენ გვაქვს 4 მიმდინარე მოკვლევა ამ ეტაპზე, მათ შორის თქვენი ცით ერთი უკავშირდება რუსთავის ავტობაზრობის მიმართ წარმოებულ მოკვლევას, რომელიც ავტოიმპორტიორების მხრიდან არის ინიცირებული. ჩვენ მაისში გამოვაცხადებთ გადაწყვეტილებას აღნიშნული მიმართულებით. ასევე მიმდინარეობს მოკვლევა 8 ფარმაცევტულ კომპანიასა და 14 მედიკამენტთან მიმართებაში დომინანტური მდგომარეობის შესაძლო არასათანადოდ გამოყენებაზე და სავარაუდოდ სექტემბერში გვექნება აღნიშნულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება. რაც შეეხება კონცენტრაციების მიმართულებას, დინამიურად მიმდინარეობს ეს პროცესი და მხოლოდ პირველი კვარტლის მონაცემებს თუ ავიღებთ, პროფესორად დღევანდელი დღის მონაცემებს დაახლოებით 6 კონცენტრაციაზე გვაქვს უკვე თანხმობა გაცემული და აქედან ძირითადი ნაწილი მოდის სამშენებლო სექტორზე და სამშენებლო სექტორთან დაკავშირებულ მიმართულებებზე. ბაზრების მონიტორინგი გრძელდება და თქვენ უკვე იცით ეს არის რიტეილის ბაზარი, ეს არის მათ შორის საწვავის ბაზარი, რომელიც მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის ქვეშ არის და ბუნებრივია ჩვენ მუდმივად კვარტალურად ამ მიმართულებით ვაგრძელებთ თემატიკას. დემპინგის მიმართულებით გვაქვს ერთი მიმდინარე მოკვლევა, რომელიც უკავშირდება არმატურის და გლინულას მიმართულებით შესაძლო დემპინგური იმპორტის მიმართულების შესწავლას და ესეც ალბათ წელს თუ რაიმე პრობლემატიკა დავინახეთ ამ მიმართულებით შესაბამისი რეკომენდაციებს დავამუშავებთ. რაც შეეხება მომხმარებელთა უფლებების მიმართულებით, აქ ჩვენი მთავარი პრიორიტეტი არის ცნობიერების ამაღლების მიმართულებით აქტიური მოქმედებები. ჩვენ გვაქვს განათლების სამინისტროსთან ერთად 2025 წლის ძალიან საინტერესო გეგმა, როდესაც სხვა რეგიონებში და თბილისში, სკოლებში თითქმის ყოველკვირეულად მივდივართ და ყვებით კონკურენციისა და მომხმარებელთა უფლებების
ძირითად საკითხებზე, რადგანაც ცნობიერების ამაღლება არის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება და მათ შორის ეთნიკური უმცირესობების და შშმ პირების მიმართულებით, რადგანაც ესეც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულებაა. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი. სააგენტო აგრძელებს აქტიურ საქმიანობას და სიახლეების შესახებ უნებრივია პერიოდულად გექნებათ ინფორმაცია. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ირაკლი ლექვინაძე, კონკურენციის და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი. ამ დროისთვის საქმის კურსი